ჩვენ ვიმყოფებით გეონოვაცია ჰოლდინგის საფირმო მაღაზიაში, სადაც წარმოდგენილია ყველა ის პროდუქტი, რომელსაც ვთავაზობთ ჩვენს კლიენტებს. ჩვენი ძირითადი მიმართულებები, როგორც აღვნიშნეთ, არის ჰიდროიზოლაცია, თბოიზოლაცია, ხმის იზოლაცია, სამრეწველო იატაკები და ასევე ვინილის და ტექსტილის იატაკები. ჰიდროიზოლაციას რაც შეეხება, ეს არის პირველი რიგში არის სიმარტივე მისი დაგების, ასევე მედეგობა ულტრაიისფერ გამოსხივების მიმართ, ასევე ტემპერატურული დიაპაზონი, რომელიც იწყება მინუს 40-დან პლუს 80 გრადუსამდე და ამ დიაპაზონში მას პრობლემა არ აქვს. ასევე მისი ელასტიურობა 600%-ზე მეტი. ჩვენს მასალებს აქვთ ყველა ევროპული სერტიფიკატი, ტექნიკური მახასიათებლების დამადასტურებელი ტექნიკური სერტიფიკატები. ყველაზე მეტად რაზედაც ჩვენ ვამოყოფთ, ეს არის EOTS სერტიფიკატი, რომელიც ყველა მასალას ნამდვილად არ აქვს, რომელიც საქართველოში არის წარმოდგენილი. რაც შეეხება თბოსაიზოლაციო მასალებს, ეს ასევე ახალი ტექნოლოგია, რომელიც 8 მმ-იანი სისქით ვაღწევთ ზუსტად იმ შედეგებს, რასაც მანამდე არსებული 5-10 სანტიმეტრიანი მასალები აღწევდნენ თბოიზოლაციის კუთხით. მას აქვს ხანმედეგობა 50 წელიწადზე მეტი და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს შეიძლება ითქვას ჰიდროსაიზოლაციო მასალებზეც. ქარხნული წარმოების ხანმედეგობა არის 25 წელი და ეს არ არის მცირე გარანტია, რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს სერვისი და მომსახურება, რომელსაც ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს, მათ შეუძლიათ რომ გარანტიები გასცენ და რა თქმა უნდა იმ ტექნოლოგიების სრული დაცვით, რაც აუცილებელია ამ ტიპის მასალებისათვის, კლიენტს ჩააბარონ, აი სახურავი იქნება, ტერასა იქნება, აუზი იქნება, სრული წერტილები თუ ზოგადად ყველგან სადაც ჰიდროიზოლაცია არის საჭირო. ასევე ჰიდროსაიზოლაციო საღებავები, რომლებიც მოჭიმვის შემდეგ წაისმევა რამდენიმე ფენად და ჩვენ მივიღებთ წყალგაუმტარ სახურავს. ეს არის ის მასალა, ტერაფომი, რომელსაც გამოვიყენებთ სახლზე მოჭიმვის ქვეშ ხმის იზოლაციის და თბოიზოლაციის მისაღწევად. გარდა ტერაფომისა, ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი ალუმფომი, რომელსაც აქვს ალუმინის დაფარვა და ძალიან კარგი ხარისხი, როგორც თბოიზოლაციის კუთხით, ასევე ხმის იზოლაციის კუთხით. კაუჩუკის ბაზაზე თბოსაიზოლაციო მასალები, რომელსაც ხმის მაჩვენებელი, საიზოლაციო მაჩვენებელი აქვს საკმაოდ მაღალი, 35 დეციბელამდე. რაც შეეხება ჰიდროსაიზოლაციო მასალებს, თუ მათი შეძენას მოისურვებს კლიენტი, შეუძლიათ პირდაპირ მოვიდნენ მაღაზიაში და შეიძინონ სხვადასხვა შეფუთვებში. ჩვენი კონსულტანტები აუხსნიან მათ დაჭრილებით ყველაფერს, თუ როგორ უნდა გამოიყენონ ტექნოლოგიის კუთხით. ხოლო თუ ობიექტი არის საკმაოდ დიდი და ამ შემთხვევაში საჭიროა სერვისის გამოყენება, ამ შემთხვევაში შეგვიძლია თქვენს კლიენტს ვამსახუროთ. კომპანია გეონოვაცია გთავაზობთ მაღალხარისხიანი გამძლე და ცვეთამედეგი ბეტონის სამრეწველო იატაკების და სახურავების მოწყობის სამუშაოებს. ბეტონზე ეფინება მაღალი ხარისხის თბო და ხმის საიზოლაციო მასალა ტერაფომი. შემდეგ ხდება მოჭიმვა, რის შრობასაც უნდა რამდენიმე კვირა და იწყება ჰიდროსაიზოლაციო საღებავის წასმა ბერძნული ბრენდის ალქიმიკის მასალებით. სახურავზე იდეალური ზედაპირის მისაღწევად გამოიყენება სპეციალური მანქანები ახლად აგებული ბეტონის გაპრიალებისთვის. ასეთი დამუშავების შედეგად ბეტონის ზედაპირი მყარდება, ხდება პრიალა, ტკიცე და უძლებს ქიმიურ დატვირთვას.